Noi s-am iubit, am înțelept. Trebuie să interacțiez pe iertan, am video și cuen, ca mă petept, sunt trebuie să dacă sos, tu ești mă fădrit. Țină video și rați ca mă petept, tu strategii mă midigumă s-o petept, am înter se cneva să-i tot le, da, tu ia se cneva rară să teme i gi, romelit sta, călep sta, unde să-ți nu-l scautul de ban, nu-l scautul de cneva, te rimă câteva. Modit pirolec și așteptat tu ias, cuen tu ești prefaps, არის საჭირო იმისთვის რომ ჩვენ ეს თქვია ავამოქმედოთ კოლიზიაში. როგორც ხედავთ, თქვიას არ აქვს ტაგი, აუსრად დაგჭირდება, როდესაც ტერს მოხდება. ესე იგი, შემოვიტანოთ ტაგი bullet. აღნიშნოთ ისე თქვია და დავადოთ ეს ტაგი. და როგორც ხედავთ, ჩვენ თქვიას rigid body კი აქვს, მაგრამ არ აქვს collider. მოდით დავადოთ Circle collider ori de. Are cost triggeri, e cost ceole brivi, collider. Da, modit și eu de twist, prefab și, clas și, bullet și, da și am o public, tipisul adi, damage. Damage it trend we as, quat, condes, erti. Anu, pe robita, trahat, erti, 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 საკლებდეს ერთს. Მოდით ნახოთ რა მოხდება. ძალიან საინტერესო სურათი მივიღეთ. როდესაც თქვია რაღაც კოლაიდერ წდება, თქვიები რჩება, ანუ არ მიგვიდება. ეს ლოგიკურიც არის. რადგან ჩვენ არ გვიძლია თვის განადგურება. მოდით თვის კლასში გავაკეთოთ on collision enter-ი, ანუ ნებისმიერი რაღაცის შეხებაზე, რომელიც არის მყარი. ანუ არა ტრიგერი, მაგალითად მიწა, ამ შემთხვევაში ჩვენ მიწები გვაქვს, გრაუნდი. თუ გაქრის და განადგურდეს, ასე ვთქვათ. Game object destroy გამოვიწახოთ. და მოდი აქ გამოვიძახოთ destroy game object. ნახოთ რა მოხდება. როგორც ხედავთ, ძალიან ალოგიკური რაღაც მოხდა ზემოთ რომ ვისურვით. ასე თქვა, ტყვია ქრება. ეს სწორიც არის, რადგან როგორც ხედავთ, ჩვენ ტყვიის სპაუნის პრეფაბი ყაქის ადგილას დაყენებული, რომ პლეიერის კოლიზიაში შედის და შესაბამისად ტყვია გაჩენისასვე შედის პლეიერთან კავშირში კოლიზიაში და ტყვია ქრება. ჩვენ საჭიროა ავირიდოთ კოლიზია პლეიერსა და თვიას შორის. ეს რა თქმა უნდა შეგვიძლია ტაგებით გავაკეთოთ, უბრალოდ აი აქ ჩავწეროთ, რომ თუ პლეიერის ტაგს უდრის, მაშინ არ გავაკროთ, მაგრამ არსებობს გაცილებით მარტივი მეთოდი, ეს არის იუნიტის დონეზე, ანუ ედი პროექტში ავარიდოთ ერთმანეთს ფიზიკის მეშვეობით მათი კოლიზია. მაგალითად, ფენების საშუალებით გავაკეთოთ. ჩვენ ახსენეთ, როგორც გავხსენეთ ეს ფიზიკის ფენები, ზოგადად თამაშის ფენები. თამაში სპენები ფიზიკის კოლიზია ჩვენ შეგვიძლია ამოვარჩიოთ თამაშის ფენებით. აი მაგალითად მოვნიშნოთ პლეიერი და დავაკვირდეთ ლეიერს, მას მის ფენა არის იგნორ რეიტასტი, ანუ ერთ-ერთი არჩეული ლეიერი ასე ვთქვათ, რომელიც ითვალისწინებს რომ თუ კი მასზე რამის ხივი გაივლის არ გადაკეთოს. მოვნიშნოთ ტყვია, ტყვიას როგორც ხედავთ აქ ლეიერ დეფოლტ ლეიერი. Modi, შემოვიღოთ ერთი ლეიერი ტყვიებისთვის, მაგალითად დავაკეთოთ მას bullet, ესე იგი შევედით, ესე იგი ნიშნავთ ტყვიას, layers ჩამოშლით და add layer. პირველი დამკრთალი ველები რაც არის, ეს unit-ის default-ი, ამებს ვერ შევცვლით, ჩაშენებულია, მოდით შემოვიღოთ bullet layer. მოვნიშნოთ ისე ტყვია, დავნიშნოთ აი ეს layer-ი, ასე ვთქვათ. Bullet layer. დავასევოთ და ახლა შევდივართ edit project settings, როგორც stack input-ში ვიყავით და ახლა ვირჩიოთ physics 2D. Physics 2D-შიც ვიყავით, gravitacia ჩავასწორებთ. დააკვირდით აი ამ matrix-ას, ეს არის layer-ების ურთიერთქმედების matrix-ა physics engine-ში. როგორც ხედავთ, bullet layer-ი დავამატეთ და ჩაემატა და დააკვირდით ესე იგი. მოვნიშნოთ ignore ray-ის, დავდგეთ უბრალოდ ignore ray-ის.
და იგნორ რეიკას ბულეტ ლეიერის გადაკვეთაზე არის ჩეკბოქსი. ოდითეს ჩეკბოქსი გავთიშობთ, რაც ნიშნავს, რომ იუნიტის ძრავში იუნიტის ფიზიკა არ დაიცულეს აი ამ ორი ლეიერის მქონე ობიექტებს შორის კოლიზიას. მოდით შევამოწმოთ, როგორ წედავთ. ყველაფერი კარგად არის. ანუ ყია არ შედის პლეიერთან კოლიზიაში. მოდით გადავიდეთ ენემიზე. ჩვენ working enemy-ზე, working enemy-ს დაუწეროთ ასეთი ლოგიკა, მას კონდეს ერთი სიცოცხლე. სიცოცხლე არის გლობალური ცვლადი, გლობალური ანუ საერთო ასე ვთქვათ, ნებისმიერი მტერისთვის, ამიტომ ჯობია რომ სიცოცხლე დავიტანოთ საერთო enemy class-ში. public.life. მოდი ჩვენი working enemy-ს life იყოს ვთქვათ 5. ანუ 5 დარტყმაში უნდა მოვკლათ ეს ჩვენი enemy. working enemy. მოდით ზუსტად იგივე იდეოლოგია გადმოვიტანოთ, რაც პერსონაჟშია, ესე იგი working enemy-ს კონდეს ერთი ფუნქცია. get hits გადაეცემა. damage. კონდეს თქვათ სიკვდილის ფუნქცია. აქ უბრალოდ destroy გამოვიძახოთ game object-ის და რაც შეეხება ამ ფუნქციას, ესეც საერთო არის ნებისმიერ მტერის with death ან იქნება ერთი, ამიტომ შეგვიძლია მშობელში გავიტანოთ პირდაპირ თავისი განმარტებით. იყოს protected. ისაც ნიშნულ წევრებში იყოს დონა. working enemy-ში დავბრუნდით, ესე იგი get hit-ი, მოდი get hit-ს შეგვიძლია ავიტანოთ შობელში, რადგან ესეც შეგვიძლია განაზოგადოთ get hit-ი და მოდი sprite renderer-ის შეცვლაც იყოს, ფერი შეცვლა, ანუ ისე აღწერილი შევიცოდოთ პერსონაჟის მსგავსად. იყოს მაგალითად reset ესე ვთქვათ reset damage იყოს ესეთი ფუნქცია. აჩვენებთ void reset damage, სადაც sprite renderer-ს, რომელიც ასევე public-ად უნდა გამოეცხადოთ საერთო enemy class-ში. აქ ნებისმიერ sprite renderer-ს მიმოწოდა, იმას ფერს შეუცვლით. ესე იგი reset damage-ში ა მოდი ჯერ სანამ reset damage-ს დავწერთ, get hit-ი დავწერ. Get hit-ს ესე იგი lives დავაკავებ damage-ი 2 life-ი ნაკლები ანტოლი ნულზე, ნაკლები ანტოლი იმიტომ წერო შეიძლება სხვადასხვა ეს რიცხვები იყოს და ზუსტად არ დააკავდეს ასე ვთქვათ ნულს ჩამოცდეს. ამისათვის ვაკეთებთ ნაკლები ანტოლიას. 2 life ნაკლები ანტოლია, მაშინ პირდაპირ death აქვს. თუ არა და ანუ ესე იგი ჩვენ sprite renderer-ს შევცვალოთ color-ი. ვიმოწოთ new color. ანუ პირდაპირ შეგვიძლია დავწეროთ sprite renderer color red, green, blue და ვიმოწოთ 5. როგორც პერსონაჟთან დავწეროთ. ე და 0.5. ამის შემდეგ გამოვიძახოთ damage-ის დარესეტების ფუნქცია, სადაც ფერს დავაბრუნებთ ტერიტორიის ფერს, ასე სპეციფიკ ფერს. ესე იგი walk reset damage თქვათ ძალიან მალე იყოს 0.1. ან უფრო ეფექტური გამოდის. ხოლო reset damage-ში აი ეს sprite-ის ფერიშესკის ფუნქცია გადავიტანოთ და დავაყენოთ ამფეჩენილი ერთი, ანუ დავუბრუნოთ ძველი ფერი. დავუბრუნოთ enemy-ში ჩვენ working enemy და აქ ამჯერად გამოვიძახოთ trigger enter. ზუსტად აღწევთ. trigger enter 2D. თუ
იგივე ინტერში არის ტყვია, ეს ტაგი, ობიექტის ტაგი, მაშინ დავაყენოთ დემეიჯი გავაკეთოთ, ასე ვთქვათ. პირველ რიგში ამოვიღოთ ეს ობიექტი, რომელსაც დავეჯახეთ, ან რომელიც დავეჯახეთ. Game object. Collider objects, მივანიჯოთ. Collider ორიდე, game object. 2 collider object წერტილი tag უდრის ულეთს ამ შემთხვევაში გავაკეთოთ ესეთი რამ ბულეტის damage ამოიღოთ რომ მის მიხედვით დავაკეთოთ ციცოცხლე ბულეტის damage-ის ამოსაღებად პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება ბულეტის ობიექტი ბულეტის ობიექტს ჩვენ ამოვიღებთ collider ობიექტიდან რომელსაც დავეჯახეთ როგორც კომპონენტი. Get component bullet. გამოვიძახოთ ესე იგი გამოვიძახოთ get hit-ი რომელიც დაგვაუწერონ იყოს protected-ი, შესაბამისად იქ ვერ დავინახეთ შვილში, შვილ კლასში. ანუ თუ აიმე ის ხედის keyword-ს არ დაუწერთ, ავტომატურად არის სლადი. უნდა სლადი private უკაცრავად. Bullet damage. ესე იგი get hit bullet damage. ესე იგი ამ get hit-ში გამოიძახება მშობლის ფუნქცია, იმიტომ რომ გადაკეთებული არ გვაქვს, რა თქმა უნდა. და შემდეგ აი აქედან აიწყობა ლოგიკა, დააკიდება სიცოცხლე, შემდეგ sprite render-ის ფერი შეცვლება. თუ მოკვდება, ესე იგი მოკვდება, ან აღარ შესრულდება და უბრალოდ ტერი გახდება სცენიდან. მოდი დავბრუნდეთ editor-ში, ნახოთ ახლა ყველაფერი სწორია თუ არა, სიცოცხლე არის 5. და bullet-ის damage არის 1. ამ მომენტში გავხსნათ რა მოხდება. ესე იგი ბულეტი არ ხდება. და ნახოთ რა თქმა უნდა. ესე იგი ბულეტის ტაგი არის თუ არა ბულეტი? დიახ. on trigger enter. არ ვიცი არის სწორად, იმიტომ რომ on trigger უნდა იყოს ტიგერს ოთხ შემთხვევაში ეს რაღაც მეთოდებთან იყოს და არა unit-ის ჩაშენების სტანდარტული ფუნქცია. კიდევ ერთი რაღაც დავაუწყდა. ბულეტი ორის რაღაცას მოხდება, ანუ ამ შემთხვევაში წერს ბულეტი უნდა გავაკეთოთ, რომ არ გაიაროს ასე თქვა წერში უფრო ბუნებრივი რომ იყოს. ამისათვის უბრალოდ გამოვიძახოთ I am collider object-ის destroy, იმიტომ რომ ჩვენ I am-ში ზუსტად ვიცით რომ ეს collider object-ი არის ბულეტი. ნახოთ რა. ენემიკი გაქრა, მაგრამ აქ გვაქვს შეცდომა. ნახოთ რა შეცდომა გვაქვს. ვიცით. დიახ. Walking enemies როგორც ვიცით, sprite render-ები მივიაბით იმისათვის რომ ვიზუალი შეცვალოთ, ამიტომ ეს sprite render-ები არ მიგვიდია ჩვენ editor-იდან. აი ახლა გავუშვათ. როგორც ხედავთ, ფერსიცვლის ტერი მოხვედრისას მეოთხე მოხვედრა მეხუთე მოხვედრა. ყველაფერი სწორად მუშაობს. მოდით ეს ყველაფერი ხა გადავიტანოთ ჩვენ flying enemy-ზე, ჩავაკროთ walking enemy, გადავიტანოთ flying enemy-ზე. Flying enemy-ში ჩვენ არ მოგვიწევს არაფრის შეცვლა, უბრალოდ მას შეგვიძლია დავიწეროთ on trigger enter. მაგრამ on trigger enter-იც ზუსტად იგივენაირად უნდა დავიწეროთ როგორც walking enemy-ს. ამიტომ მოდით მოვაიმ on trigger enter-ის ხელი. და წავიღოთ enemy-ში. ანუ ესეც განვაზობთ. როგორც ხედავთ, ჩვენ შეგვიძლია ავაწყოთ ერთი enemy კლასი, ძირითადი ლოგიკა იმუშავებს ყველაზე. walking enemy-ს უბრალოდ დავყენებთ სლადებს, მაგალითად editor-ის ცვლილებას, მაგალითად სიცოცხლე იყოს minimis 4 და მივიღოთ sprite render-ი, რა თქმა უნდა, იყოს ეს sprite render-ი თავის sprite-ი, იმიტომ რომ ყველაზე დიდია, ანუ ვიზუალი აისახოს მარტო თავზე.
მოდი ნახოთ რა მოხდება. გავაცოცხლეთ. აგუჭახა. აგუჭახეთ ამ შოუს. ფაიდერს ვარ აკვარტშოუს. დავბრუნდით ფლაინგენ იმში. ონცი გერენტერი. ა, აგუჭახოთ. გვაქვს მასეთი პრობლემა. ფლაინგენ იმში უკვე ქონია ონცი გერენტერი. ამიტომ საკმარისია ფლაჩი დაგწიდეს სხვადასხვანაირი ტრიგერ ემპერი, ეს ჩვენ უკვე წერთ სხვადასხვანაირ 2-დან 1 ტრიგერ ემპერს. მოდით ვოლკინგენ იმში დავტოვოთ ორი ტრიგერ ემპერი, როგორც არის. ამიტომ ესე გაგჭირდება ჩვენ განზოგადებული ტრიგერ ემპერი და უბრალოდ ორი ტრიგერ ემპერის ტვის მოხვედრის ლოგიკა წავიღოთ ფლაინგენ იმის ორი ტრიგერ ემპერის მოხვედრის ლოგიკაში. ესე გავა უბრალოდ შევა დაროთ და არის განსხვავებული, ესე იგი game object tag-ი შეგვიძლია პირდაპირ შევადაროთ collider object-ის ნამდვილად. აი ესეთი collider object-ი და აი ესე გადმოწერეთ ჩვენ ამ ტრიგერატორის ფანგენებს. მოდით ნახოთ როგორ იმუშავებს. მოვარტყით. კიდევ მოვარტყით, ესე იგი იმუშავებს. და დავანალიზებთ ჩვენ ინტერფეისი. ესეთ უსულეს ხო ჩვენ დავამთავრებთ მეშვიდე თავი. შემდეგ თავში ვისწავლით ობიექტებზე ხმის დადებას და მუსიკის დაკვრას. კარგად გამოგვიყენებთ.